აი ეს თუ დავარდა, ორ სასჯელს ასრულებ. ეს ხმებით უნდა. ინდოელია ვიღაც, მე იქია. ინდოელია. ერთი. His name is John C. დღევანდელ ვიდეოში ვიწყებთ ახალ რუბრიკას, ჩემს ახსნეს სახელად იუთუბერის წინააღმდეგ, ხოლო ჩვენი პირველი სტუმარი იქნება ბასტო. სახლიდან აქ როგორ გამაჩინე? თუალეტში ვიყავი, თან ჩაცმული რო გავჩნდი რა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ფულნო მაფიის სივრცეში, რომელიც მდებარეობს მირიან მეფის 31 ნომერში. აქ თუ მოხვალთ დაგვხვდებათ PlayStation-ები, ბილიარდი, საჭეები და რა თქმა უნდა შეძლებთ მაფიის თამაშს. დიდი მადლობა რომ გვიმასპინძლეთ და მოგვცეს გადაღების საშუალება. რაც შეეხება ჩვენს რუბრიკას, პირველი ხარ, ვინც ჩემს გადაცემას გახსნის, ასე ვთქვათ რა. უმეტეს მადლობა. ესეთი პატივი ძალიან მოკლედ ხო ხვდები რა. დიდი მადლობა. ორ გაწუხებ. ბიჭო ცოტა. კიდე გადაუწიო. დაბალზე ოდნავ. ბიჭო ვაფშე რო აი ბილიარდის მაგიდა რო გააჩოჩო რა. ოკეი, ჩემი ძმა არის ეს. ამისია ეს დვიჟუხა ვაფშე, ამან მოყოლა. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენს ახალ რუბრიკას, მოკლედ ასეთი წესები გვაქვს. ფულს შუქნით მე, ხო? იქნება ეგეც. ყველა ვიდეოში მოვიწვევ თითო იუთუბერს ყველა გადაცემაში და ხუთ-ხუთ ჩელენჯში შევეჯიბრებ. თითო ჩელენჯის გამარჯვებული მიღებს 50 ლარს. ა მართლა მაყუწია თამაში? ნუ რამდენად მიიღებ ეხლა ეგ არ ვიცი, იმიტომ რომ სპონსორი მხოლოდ ერთი ყავს, Hungry Man, მადლობა მათ დასპონსორებისთვის, მაგრამ ნუ რამდენად მიიღებ ეხლა ეგ არ ვიცი, თუმცა Hungry Man-ი არ Hungry Man-ის ფულს უეჭველი მივიღებ. აი ნებისმიერი სხვა სპონსორი რო გეთქვა. არა, მაგრამ ვალში თორნიკე ჭყონიას ჯიბიდან ფულს აუცილებლად ამოვიღებ. ვალში დამრჩები რა მოკლედ და ეს ვისაც მოვიწვევ სანამ სპონსორი არ იქნება გადაცემაში ვალში დამრჩები. საბოლოო ჯამში ვინც წააგებს, მოუწევს რაღაც საშინელი დავალების შესრულება. ნუ არ ვიცი ეხლა შენთვის რამდენად საშინელი იქნება ეგ, მაგრამ თბილისის ერთ-ერთ ყველაზე დატვირთულ ქუჩაში უნდა გახვიდე დინამიკით და რაღაც ძალიან კრინჯოვან მუსიკა უნდა ჩართო. ნუ შენთვის ეხლა დაწვეული ვარ, ძალიან საშინელი ჩელენჯია ეს, მაგრამ ამას ვერ შეასრულებ რა. და ჩემთვის ძალიან მარტივი ეხლა მე აზიდვებიც მაქვს გაკეთებული ვიღაც გოგოების წინაშე, ასე რომ გოგოები, აუ, საღო, ამას აზიდვები ქონია გაკეთებული გოგოების წინაშე გმირია, საერთოდ ის რაღაცა ღირსების ორდენი რომ შემოგრჩა პრეზიდენტო, მიგეცა ამისთვის, აგერ ნახე რეები აქვს ნაკეთები ჩვენს ჩერის. პირველი გადაცემისთვის მე თვითონ მოვიფიქრე ჩელენჯებიც და სასჯელიც, თუმცა კარგი ის არის, რომ შემდეგი გადაცემაში სტუმარი იქნება თქვენივე არჩევით, ვისაც დაწერთ კომენტარებში, ვისაც ხშირი მოთხოვნა იქნება, ასე ვთქვათ, ის მოვა და ჩელენჯებსაც დაწერთ თქვენ. ასე რომ ამ ვიდეოს კომენტარებში დაწერეთ თუ რა ჩელენჯებში გინდათ რომ შევეჯიბრო სხვა იუთუბერებს, არ აქვს მნიშვნელობა ეს სპორტული ჩელენჯი იქნება, რაღაც უბრალოდ გასართობი ჩელენჯი იქნება თუ რა იქნება, არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ დაწერეთ და სასჯელებიც მოაყოლეთ თან. მე დავწერ აუცილებლად ამ ვიდეოზე კომენტარს, სასჯელსაც დავწერ და იმასაც დავწერ, სტუმარსაც დავწერ და გთხოვთ დამილაიქეთ, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ არ ინანებთ თუ დამილაიქებთ. ბასტოს არხიც აღწერაში იქნება, გამოიწერეთ, ახალი არხი გააკეთა, მარტო არის ამჯერად ეულად, თუმცა იმდენად კარგი ეული იუთუბერი არის, რომ ბევრ მრავალრიცხოვანს ჯობია. აი ხა წავაგებ ძალით მაგ სიტყვების გამო. რომელი ფერი გინდა? ლურჯი. ესე იგი, ჩელენჯის არსი რაში მდგომარეობს ახლა გეტყვით. ნუ მიხვდებოდი მაინც, სკამი გვაქვს და ბუშტი გვაქვს. უნდა დავჭრათ ბუშტები. უნდა გავხეთქოთ პროჭით. ჩვენი დიახ, გასაგებია, გავბერე შემდგომ? 10 ცალი უნდა გავბეროთ. No nonsense vision, ფილტვები როგორ გაქვს? თუ შეიძლება რომ ერთი ბუშტი გაბეროთ ჩემ სახელზე. გამოიწერეთ no nonsense vision-ი. დიახ. გაბერვის კონტენტი აქვს YouTube-ზე შესანიშნავი. არ იყოთ ესეთი გამოუსადეგარები მეგობრებო. თქვენ რომელ კლასში ბრძანდებით? მე 10. თქვენ რომელ კლასში ბრძანდებით? მე მე-11. ასაკითხულო ციფრებია. დიახ. რატომ cherry? Cherry red არის ჩემი საყვარელი ფერი. გასაგებია და რატომ გაცვიათ navy blue? ეს ჩემი საყვარელი ბრენდია. თუ დამასპონსორებენ, უფრო საყვარელი ბრენდი გახდება, დიახ. არა, ვაფშე Red Bull-ი მომცემ. მოგცემ. მომცემ? უეჭველი მოგცემ. მაგრამ რამდენი წლის ხარ? 12 წლის ხარ, ხო? რო ცურავდი იცოდი ცურა თუ პროსტა? აფრიკაში წყალი არ გვაქვს, ასე რომ ტალახში ვხირავ. აფრიკელი ბრძანდები? არა, ეგ აფრიკელი არა, კონტინენტი აფრიკა, ხო. კონტინენტი აფრიკელი. ანუ მე ალჟირელს უფრო მიგამსგავსებდი. 10 ბუშტი, ეხა იმის ნადორ უნდა გავბერო მე? შენ 9 გახეთქე, მოდი მაშინ. მოდი შენ 9 გახეთქე. აი, კაი, აი რა მაინც. ერთი ლენკას ვაჩუქოთ. ლენკა, ეს მინდა რომ გაჩუქო. ან რავი, რომელიც გინდა, ჰა. გადააგდო ბურთი. რომასთან ირვე როგორ ეტყობა. მე შეხვედრაზე შევდივარ და იქ ვიქნები რო რამ. ელოშა ცემეს. შეიძლება წიხლი მოგაწოდო გზაში რომ აი მაგალითად ვაკეთებ და წიხლი გაგადაან და გადაგაგდე რა. შეგიძლია სკამის გამომიწივა, არ არის პრობლემა. გასაგებია. კაი, მზად ხარ, დრო არ გვაქვს რა, უბრალოდ ვინც პირველი გახეთქავს ის იგებს. კაი, 3 2 1. ეს ხმებით უნდა. შეიძლება სროლად პატრული გამოიძახონ. მე ვერ ვხი. ბიჭო, ესე გაკეთე და მოუჭი. არა, ჩემი არ ხდება. His name is John C. ზოგი ვისწავლე. არა, მაინც არ სკდება ბიჭო. ბიჭო, შეხედე, შეხედე. არა. არა, აზრი არა აქვს ჩემი ძმა. ტრაკით გახე ჩემპიონია, მოკლედ ბასტო. გამიგატეხა ეხლა. ხო გეუბნები ტრაკი. არს კდება. მიდი. აი ძლივს პირველი მეყოლებო. ვა! აჰა, всё, დავამუღამე. დავაქამბექებ ეხლა უყურე. всё, დაგერხა. ბოლო არის. ესე იგი, ახლა აქ ჩელენჯი ის არის, რომ მხოლოდ აი ამ ორ თვით უნდა გასაგებლარია. გასაგებლარია. ზემოდან არ შეიძლება. არა, ზემოდან არა. დიახ. მოდი რადგან სტუმარი ხარ, შენ დაკითხო. წა, გისმენთ. მაგის მუღამი ისაა რომ ერთი ხელით კეთდება. მაგას რო გამოიღებ ზევიდან უნდა დაადო. აჰა, всё, მადლობა ოზის ინფორმაციისთვის. ოზი მოვიდა რა განათლებული ბიჭი ხარ ოზი. გამოღების მასტერ-კლასი ბასტოსგან. გაიცა აქედან არა, მოდი აი აქედან. ე, ოზი, შეეხო და მერე გამოცვაა და სხვაგან აი ეგრე არა, ეგრე. აა, შემიძლია, აი. ანუ შემიძლია მოვაჯანჯღარო და მადლობა ოზი, მადლობა ოზი. გრძნობ როგორ გამოდის? კი, ვხედავ, აი. შევიგრძნობ, შეგიძლია გამოწიო. აი ეს გამოიღე თუ მაგარი ბიჭი ხარ. აი ეს და კარგი იქნება უფრო მალე. ეს? ხო, მაგას გეუბნება. ვა, მართლა. ძალიან მიმძაფრებ თამაშს და არც არ შეიძლება. ე! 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 არა, ამას ვერ გამოვაცო. აი, აი. მაგას არაფერი არ აქვს. უი, არა. რას აკეთებ? ვერ დავინახე. რა ატრიალებს იმასავე? აუ, არა, რაც ხა ვერ გეიგო, სიმონ, რაღაც. აშკარა IQ არ მყოფნის, ჰიტა არ არის აქ და. ისევ დაბლიდან უნდა არ გამოაწვერ, გამომაშტერო. უი! მყარად რესტავრაციას გავუკეთე, აი შეხედე, აი მყარად არის. ბოდიში ძმაო. არა უშავს. მე ნათამაშები მქონდა ერთხელ და მაგიტომ მე არა ზურს. მაგრამ არა უშავს, მაინც მეგობრობა ამით არ მთავრდება, მეგობრებო და ჩვენ შემდეგ ჩელენჯზე გადავდივართ. კაი, მოკლედ აქ გვაქვს Squid Game-ის რაღაც ორწყობილა, რომელიც ჩემი უკვე მოტყდა, მაგრამ არა უშავს. თუ გინდა გაგიცვლი. ძალიან ფაქიზად ეს უნდა გამოვჭრათ, ნუ იცი რაც არის, ესე რომ აღარ აგიხსენ და დავიწყოთ რა. კარგი. მე მგონი მე ვჩეთერობ. ინერვიულობ, გააგრძელე, ნუ მიყურებ თვითონ. გავაკეთე. მოიცა მეც ვსადო. არა, მართლა ძალიან იზი, ანუ მე Squid Game-ში გადავრჩებოდი, კაროჩე. ხო, მეც გამოვჭერი. მოდი, რადგანაც ორივემ გამოვჭერით, შენ მოგანდო ფრე დავამთავრო თუ ფრე დავამთავროთ. შემდეგი ჩელენჯი არის ის, რომ სელებრიტები უნდა გამოვიცნოთ თვალის ფოტოთი რა მხოლოდ. სელებრიტები, ანუ შენთვის სელებრიტები, ყველასთვის სელებრიტები. ყველასთვის სელებრიტები. გასაგებია. მე და შენ არ ვითვლები. ვარტყავთ ამას, ხო? ხო, უბრალოდ მე მაინტერესებს რა, კარგად ერკვევი ფილმებში, მუსიკაში რაღაცა. ასე თუ ისე. ხალხს? ასე თუ ისე. მეც დაახლოებით ეგრე. ოკეი. კარგი. ვიცი ვინცაა. კარგი. ვინ არის? ჯასტინ ბიბერი. კაი, მეც იგივე პასუხი მქონდა. კაი, ბასტოს ერთი ქულა აქვს. იზი. შემდეგი. არიანა გრანდი არის ეს. წინასწარა ჯერ. კაი, გავაგრძელოთ. დრეიკი. ეს დრეიკი რანაირად არის? დრეიკია. ინდოელია ვიღაც. დრეიკია. ინდოელია. ობამას ან ობამა ან დრეიკი. მე ობამა, ოი დრეიკია. სხვა ფოტო რო ეჩვენებინათ მივხვდებოდი. ხო, მაგალითად მთლიანი სახის, ხო? ხო, აბა. გადავიდა. ეს ზენდაია. ზენდაია არის, კი, აი. ძალიან სხარტია მოკლედ ბასტო. შემდეგი. ეს მართლა აზია რა. ზუკერბერგია. არ არის ზუკერბერგი. არ არის ზუკერბერგი, მე ძალიან მიყვარს ზუკერბერგი, ეს არ არის. არა, არ არის სამწუხაროდ. ვინ არის? გადადი. ეს ვინ არის ვაფშე? სკილიონ ბარბერი. ვინ არის? სკილიონ ბარბერი. აზია რო ვინ არის? მართლა მოვიფიქრე ეხლა ეგ ორი. შემდეგი. მე -1 ქულა მაქვს, ხო? მე დავაჭირე ბილი აილიშია. არც უყურებდი, რანაირად დააჭირე. და ამის თვალებზე, აი ესე თვალებია გგონია რომ რავი, არასდროს არ უძინდება. კაი, შემდეგი. შენ დააჭირე. იცი რა? ეს არის ბაყაყია მგონი. ვიქენდია. ვიქენდი მეც. უეჭველი. ეგ არის? გავარტყი. იეს. ძლივს ერთი ქულა მაქვს. ეს ვინ არის? რა გვარია ბიჭო? SNL-შიც რო იყო მომღერალი როა გოგო. აზზე არ ვარ. როდრიგესია გვარად მგონი. აა ოლივია როდრიგო. ოლივია როდრიგო. კაი, შენ ჩაგეთვლა და მაინც შენ გამოიცანი. აი ეგაა. ისმაილ, ეს ვინ არის? აუ ეს ვიცი. ძალიან დაბლარული ფოტოა, მე მგონი. არა, ვიცი ვინცაა, მაგრამ სახელი და გვარი ამისი არ ვიცი. კაი, მაშინ დავსკიპოთ. შენ როგორ დააჭირე? არ ვიცი, ანუ ამის. როგორ არ იცი? არ ვიცი ვინ არის. მართლა არ ამირჩევია მე ფოტოები. ეს არის მოდი გავრისკავ. ბიონსე? კიმ კარდაშიანი! Lil Nas X არის. ეს მართლა არ ვიცი. ის ბავშვი რო არის? ვინ ბავშვი? ტიმოტე შალომე. ეგ არის? ვახჩი. ეს მართლა პირველად ვხედავ. კაი, შემდეგი? ტეილორ ისეთი. სვიფტი. მორჩა? ვაიმე როგორ ვინ რამდენ ქულები დათვალა ვინმე? კაი, ბასტოს მევერთი აღარ მოვიწევს, ნამდვილად ძლიერია. ეს იცი? ზუკო ხარ ავატარიდან? აი რო. ის. აა, ბიძამისი. ხო. ხმის გარეშე რო კეთებ. მართლა აბა მეც ვცადო აბა ერთ წამს. ხმას აი შენ ხმის გარეშე ღირია. ხმით. აა, გასაგები, მანახება? всё, მუშაობს. ძალიან კარგი. მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ არხი გამოიწეროთ და ვიდეო დალაიქოთ, ბასტოს არხიც გამოიწერეთ. აი მეგობრებო, რამდენს ხარჯავს ადამიანი კონტენტისთვის. რამდენი წელი არ 770. 770, უი. მადლობა Hungry-მენს, რომ გვერდში უდგას ჩემს სახლს და ეხმარება განვითარებაში და ჰულაჰუპების ყიდვაში მეხმარებიან. ასევე დაწერეთ კომენტარებში შემდეგი გადაცემისთვის. შემდეგი გადაცემისთვის ჩელენჯები, სასჯელები და ვინ მოვიწვიო ეგეც დაწერეთ. ყველაზე მეტჯერ ვინც დაატრიალებს ის იგებს, და მე ამის ტრიალებს საერთოდ არ ვა, ამას ვერ დაატრიალებ, წონა არა აქვს. ხო და მაგიტო, ანუ ვინც ანუ აზრი არა აქვს. ხუთი იყო? რამდენი იყო დავთვალოთ აბა? ანუ მე როგორც ვისწავლე, ესე იგი ფეხები უნდა გაშალო, ერთი ფეხი წინ უნდა გაადგა, ეს ესე უნდა დაიჭირო და უნდა დაატრიალო მაგრამ აშკარად არ გამოდის. 3 2 1. კაი, 3 2 1. კაი, ჩემი პირველი ჩამოვარდა. ამას მიკროფონსაც ხვდება. ბიჭო, ანუ წონა როგორ მე უნდა წონა არა აქვს. მოდი ცირკი მაშინ, დავაი გაძვე. არა, მაინც რა მნიშვნელობა აქვს? წააგე გაძვე, გახტი. მომიგე რამე შე? არა. ა? მომიგე რამე შე? ვერა. ხო. მოდი ეხლა გაძრომას მეხვეწები ბიჭო. სასჯელი შენ არ უნდა შეასრულო? კი. მე რას მეუბნები შენ შეასრულე. ანუ ჩაგერ არის ჩემი no and yes რა. No და yes. აჰა. მერე? ეხლა ამას ავაგდებ. Yes თუ დავარდა, ორ სასჯელს ასრულებ. ხო და no თუ დავარდა, არც ერთს არ ასრულებ და მგონი გაპატიმებენ რა. მაწყობს. კაი. აა! Yes. რა არის? ორ სასჯელს ასრულებ. რა არის მეორე სასჯელი? მეორე სასჯელი არის, მე რაც ეს ვქენი რაღაცა, ხო მოგიგე კუში რა, მაგის ჩიფსები დაითრიე, მაგ იმის მიდი და მაგ ექვივალენტის ჩიფსები გამოართვი და ვინც დაწერს რომ ბასტო მაგარიაო და ბევრი ლაიქი იქნება, მაგას მიეცე ყველა ყუთი. კაი, მაწყობს. ჩო, დანარჩენი სასჯელი შენ შეასრულე ვიდეოსთვის, მართლა. კაი, აი თუ გინდა კიდე ერთხელ ვცადო, yes თუ არის, აგერ აი ისევ yes-ა. გინდა ეს გაჩუქო? არ მინდა მადლობა. ეს დაშალე ისევ და შეგიძლია სადაც იდო იჭა. რას აპირებდი რო გეთქვა? ნაწილ-ნაწილ დაშალე და შეგიძლია ნაწილ-ნაწილ მერე ჩააწყო უკან იქ სადაც დიდი მადლობა ბასტოს სტუმრობისთვის. ბოდიში. დარწმუნებული ვარ მაგრამ ბოდიში მაქვს მოსახდელი, იმიტომ რომ მართლა ძალიან დარწმუნებული ვარ რომ უნდა მივეჩვიო მართლა ძალიან მოუგეტებს, ანუ აი 5-0. საშინელებები დავმართე. ჩემი მოფიქრებულ ჩელენჯებში. შეიძლება ვაფშე დაიკიდოს რაღაცების კეთება და ნიჰილიზმში გადავარდეს. ძალიან მცემე. YouTube-დან მივიდივარ. მართლა საშინელება, ანუ არ ვიცი, თან ნახევარი ძალით ვიყავ. არა მართლა ვხუმრობ, უღრმესი მადლობა. ვერთობ ეგეთ რაღაცებით, რავი, თუ არ გეყოლება მეორე სტუმარი, მეორე ჯერც მოვა. კიდე მოხვალ, ხო? კი, უეჭველი. ბასტოს არხი გამოიწერეთ, ჩემი არხიც გამოიწერეთ. კომენტარებში დაწერეთ ვინ მოვიწვიო შემდეგი. შეიძლება სიმღერა გამომიგზავნო? კოპირაითის გამო კოპირაითს არა, მე ჩავწერ სიმღერას. აა, მაწყობს. მე ჩაგიწერ სიმღერას და ეგ სიმღერა ერთი სამი წუთი გეყოფა, ხო? სამი წუთი ბევრიც არის. გახსოვს საიდან დავსპაუნდე? კი, მახსოვს. მან ჩავწერ ხმებს. კაი, მოდი ეხლა მაშინ ისევ გაგასპაუნებ სადაც იყავი, აღარ შეგაწყვეტ, დიდი იმედი მაქვს, რომ დაუბრუნდები ისევ დიახ, იმიტომ რომ შეგაწყვეტინე. ბოლო ეტაპი, ბოლო ფაზა მქონდა დარჩენილი. კი ბატონო, მაშინ ასე მოიცა, აი ამაში გაძვე და ისო გაგაქრობ. აბა, ნახვამდის. Yeah, ერთ ძალიან პერსპექტიულ იუთუბერთან ვიყავი ჩელენჯზე, რა თქმა უნდა ჩელენჯში დავამარცხე და ეხლა უნდა დავსაჯო და ძალიან მოხერხული მუსიკა უნდა ჩავწერ, რომელსაც დიდ დინამიკში ჩართავს. ეს ტიპი დიდი დინამიკით ჩერე, ანუ ბალია, მაგრამ წითელი რატომღაც არ არის ავღანა ჭირივი ჩავია. ფაქტია YouTube-ს თესლად აკეთებს, მაგრამ ჩელენჯი ჩემი ხილია. თოვლში რო დადო ეს პიროვნება თეთრ საროჩკაზე შავი ღილია. კაი შევსვო დისი და მოვიწერო არხი მისი ჩემი გიხრებ ასკა გამომწერ ჩემგან მიიღე ჯიბული ქისი. ძალიან მარტივია ბასტო, ანუ ჯანდაბა სკიბიდი ბაბიდი ანუ გონია ეს ჩემმა ჩერე ეს შანსი არ აქედან მივმართავ ყველა იუთუბერს მალე მივახცენოთ ასკა გა მომწერთ. ანუ როცა მოგწევთ, დათანხმდით კოლაბზე თორემ ყველას გადაცვლა მოგიწევთ არც იქ კოლაბზე თორემ ვიყარ განვდგნდი. საერთოდ რატო იფიქრე რომ ეს გამიჭირდებოდა მართლა ვერ ხვდები. ჩილი, ბასტო ფანტასტო. ბასტო არის GOAT მეგობრებო. აი აქედან ჩავრთავ კიდე თუ მინდა გამაცადე. მე არ მაქვს არანაირი პრობლემა. Yeah, ერთ ძალიან პერსპექტიულ რაუნდი 2 ბასტო. ჩელენჯზე, რა თქმა უნდა, ჩელენჯში დავამარცხე და ეხლა უნდა დავსაჯო და ძალიან უხერხული მუსიკა უნდა ჩავუწერ, რომელსაც დიდ დინამიკში ჩართავს. არც ისე უხერხული. ეს ტიპი დიდი დინამიკით ქერი, ანუ ბალია. ამყევით რა, გამარჯობა. ნახვამდის. ჭირები ჩავდია, ფაქტია YouTube-ს თესლად აკეთებს, მაგრამ ჩელენჯი ჩემი ხილია. შემდეგში ბასტო გაითვალისწინე, რომ საროჩკაზე შავი ღილია. უფრო რთული მუსიკა შეარჩიო რა. რამე უფრო დამთრგუნველი, იმიტომ რომ ეს ძალიან მარტივია. ვა ჯანდაბა. ანუ რა მეორე ჯერ ჩავრთი, ანუ დემბამბა, აქედან მიმართავ ყველა იუთუბერს მალე მივაქცევ თაშკა გა. მაგრამ პრო არის ბასტო, ვერ უაღიაროთ. ანუ როცა მოგწევთ, დათანხმდით კოლაბზე, თორემ ყველას გადაცვლა მოგიწევთ არც იქ კოლაბზე თორე ვეღარ გალევთ გემრიელ ფანტასტო, თქვენი მონამორჩილი ბასტო ფანტასტო. Easy. შო, შემდეგში ცოტა რთული გააკეთე რამე რა, გთხოვ. ეს ტიპი დიდი დინამიკით ქერი, ანუ ბალია, მაგრამ წითელი რატომღაც არ არის ბაღანა ჭირივი ჩავდია. ფაქტია YouTube-ს თესლად აკეთებს, მაგრამ ჩელენჯი ჩემი ხილია.